Şuadrim şuidobisa. Sugdidis Kutaisis Batumis Khopis Ambrolauris Chiaturis Mtshetis Potis Kaspis Akhltsikhis Sakrebuloebis Tsevrebma Levan Khabeishvils Gadetgomis Motkhovnit Randomime Dges Tsin Mimartes. Shemdegi Qo Tbilisis Rayonuli Organizatsiebis Qopili Tamjdomareebis Sagangebo Briefingi. Partiuli Tsvrilebebis Tkhovnit. Dges ki Tserilobiti Gantskhadeba Tbilisis Sakrebulos Ertiani Natsionaluri Mozraobis Praksiis 6-ma Tsevrma Gaavtsela. Sakrebulos Tsevrebi Opozitsiuri Partiidan Itkhoven Partiis Managementma. 2024-is Gadamtsqvet Saparlamento Archevnebamde Aiqos Politikuri Pasukhsimgebloba. Gaukhmdes Tamjdomaris Tanamdebobat da Tanastsori da Tanabarukhlebiani Droebiti Martvelobiti Organo Sheiknas. Ase Imartos Partia da Momavali Tamjdomaris Archevnebi Mashin Chainishnos, Rodesats Khveqanashi Chaivlis Saparlamento Archevnebi. Tserilobit Gantskhadebashi Romelsats 6 Tsevri Azers Khals Kvitkhulobt Rom Ukmaqopileba Akhali Managementis Gadatsqvetilebebit Kholod Izrdeba. Ik Aghnishnulia Rom Usamartlo Danishnuli Politsabjos Gaphartovebit Usamartloba Kholod Phartovdeba. Fracția Ertian Naționalul Mădraubas, Tbilisi Sagrebuloși, Tormedi Țevri Xavs. Ekusi Itkhovs Khabeishvilis Gadatgomasa da Droebit Martvelobit Organos. Danarcheni Ekusi Tsevri Dums. Anu Fracția Amotsemulobit Sagrebuloși, Orad Aris Gaqopili. Ekusi Mozinaaghmdege, Ekusi Momkhre. Ertinam Ashkaraa, Ertmanetan Gansxvebuli Poziciis Mkhone Sagrebulos Tsevrebs, Ertad Gadatsqvetilebebis Migheba Shesadzloa Gauchirdet. Da Tvitmartvel Organoshi Ar Aris Gamoritsxvili Krizisamdets Mividnen. Magram Vinitsis, Amas Ukve Dro Gamoachens. Moklet Dadzebulo Ertian Naționalul Mozdraobashi mkholod mzardia. Are da Ivanishvilis rejimtan saarchevno maratonamde chota dro da bebri samushao aqt. Amitom albat gamosavali shetakhmebasa da egret tsodebul dazavebashia. Tumtsa sad gadaikveteba akhlebisa da zvelebis interesi, jer mainz bundovan. Ეს დღეს თომარია მედია მამისაიშვილი. Საუბრობთ ოპოზიციური პარტიის შიდა განგრძობად დაპირისპირებაზე, რომელსაც ბოლო ჯერ არ უჩანს. Mașa se David Rotsau, parida interviul lui Bitris Tumarship, Chen Pirul Stumari, Aristornike, Bikashvili, Practie Ertiani Naționalul Mozdraobis Sagrebulos, Tamj Domaris, Moad Gile, Romelc, Helmond Zeria, Imkans, Hadebis, Romelc, Gavcel, Datornike, Moga Salmon, Bita, Didi Madlo, Bagada Cemaši, Moned Zeria, Obistuis, Princip, Šies, Gans, Hadebis, Texti, Aris, Ugo Sadžaro, Dahel, Misac, Domitunca, Tkwengvit Harit, Rasit, Hoft, Darato, Motivacija Raris. Moga Salmon, Tia, Mio Salmon, Elema Kurovlevs, Madloba, Gada Cemaši, Motoristis. Textul აღნიშნულია და ფაქტია, რომ პარტიაში არის უმძიმესი მდგომარეობა, პარტია პრაქტიკულად გახლეჩილია და არის პოლიტიკური კრიზისი. Ეს კრიზისი არ დაწყებულა გუშინ და გუშინ, წინ ეს კრიზისი დაიწყო მას შემდეგ, რაც არჩევნებიდან დამთავრებიდან რამოდენიმე დღეში 10000 კაცის მიერ არჩეული პოლიციაბჭო გადაირჩია 300 კაცმა ჩუმად, ისე რომ დამსწრე საზოგადოებამაც კი არ იცოდა, ანუ იმ ახალი პოლიციაბჭოს არჩევეს დამტკიცებულ ადამიანებს არ იცოდნენ ამის შესახებ. Ამას მოყვა რაიონულ ორგანიზაციებში ხისტი ჩარევები და სხვა არაერთი ერთპიროვნული გადაწყვეტილებები, რომელმაც პარტია მიიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ დღეს პარტიაში გვაქვს კრიზისი. Ჩვენ საზოგადოებას აქვს უფრო მეტი მოლოდინი იმ პარტიისგან, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენთ, და ამ პარტიის ამომრჩეველი და ზოგადად საზოგადოება იმსახურებს იმაზე ბევრად მეც, ვიდრე ეხა ჩვენ თავაზობთ საზოგადოებას. ამ პარტიას და ზოგადად ყველა პარტიას, ვისაც ხელისუფლებაში მოსვლის ამბიცია აქვს, უნდა ანახებდეს თავისი მოდელით, თუ როგორ იქნება ქვეყნის მართვა. Თუმცა დღეს ჩვენ რას თავაზობთ საზოგადოებას, ვეუბნებით, რომ მართვის მოდელი პრაქტიკულად არაფრით არ განსხვავდება იმ მოდელისგან, რომელსაც ქართულოცნებას ჩვენ ასე ვედავებით. Da, ვეუბნებით, რომ ჩვენ ვიქნებით არა ყველა წარმომადგენლები, არამედ ვიქნებით რაღაცა კონკრეტული ჯგუფის წარმომადგენლები. Მოდით ახლა თორნიკე რამდენიმე ნაწილად დავყოთ თქვენი პასუხი და რამდენიმე მიმართულებით განვიხილოთ ეს საკითხი. პოლიციაბჭო ახსენეთ, რომელიც ნამდვილად იყო სადაო და პრინციპში დაძაბულობა არჩევნების შემდგომ აქედან დაიწყო, იმიტომ რომ ახალი თავმჯდომარე აირჩიეს, მაგრამ შემდგომ მოხდა პოლიციაბჭოზე ის, რაც მოხდა. Თუმცა რამდენიმე დღის წინ ლევან ხაბეშულმა თქვა, რომ პოლიციაბჭო ფართოვდება და მოუწოდა ყველას, რომ ძველი წევრები დაბრუნდით ამ პოლიციაბჭოშიო. Anu, ასე რომ თქვათ ახალმა მენეჯმენტმა ნაბიჯი გადადგა ძველებისკენ, რომ შემოსულიყვნენ ისინი პოლიციაბჭოში. Anu, აქამდე პოლიციაბჭო იყო მთავარი კოზირი, რომელიც თქვენ გქონდათ. Თუმცა მათი ამ ნაბიჯით ეს კოზირი ფაქტობრივად ძალიან შესუსტდა და გაქრა. Აი, ახლა რა არის მოტივაცია, როდესაც პოლიციაბჭოში ახალი მენეჯმენტი ხალხს ეუბნება, რომ აი, მობრძანდით უკან, ჩვენ მიგიღებთ. Ai nahet, განცხადებაში აღნიშნეს პოლიციაბჭოს შესახებ, საუბრობს დღევანდელი მენეჯმენტი, ვიზახტით, რომ პოლიციაბჭოს არჩევის წესმა
განაპირობა იმ კრიზისის დაწყება, რაც დღეს პარტიაში არის. Თუმცა პოლიციაჭოს გაფართოებით ეს კრიზისი მხოლოდ ფართოვდება და უსამართლობა ფართოვდება. Ამით რომ პრობლემა აღმოიფხრება, ეს არის ტყუილი და თავის მოტყუება. ნახეთ, საკითხის დღეს საკითხის დაყვანა პოლიციაჭოს წევრობა არ წევრობამდე რბილად რომ თქვათ, თავის მოტყუებაა, პრობლემიდან გაქცევა და არა მისი აღიარება და მოგვარებაზე ზრუნვაა. Იმიტომ რომ ის პრობლემებზე ვისაუბრებთ, მაგრამ ეს ხომ იყო ძალიან შესამჩნევი პრობლემა თქვენთვის, საიდანაც ამბობთ, რომ აი ეს იყო საწყისი ამ პოლარიზაციის და ეს იყო პრობლემა სააკაშვილისთვის, ხო? ირონული გადაწყვეტილებები, ჩვენ ნახეთ, რაღაცა კლუბში გაწევრიანებული ადამიანები და ნახეთ ის გადაწყვეტილებები, რომელიც მიიღებოდა არა ქვეყნის შიგნით და დემოკრატიული პრინციპებით, არამედ მიიღებოდა ქვეყნის გარეთ, სადღაცა რაღაცა ვიწრო ჯგუფში ადამიანების მიერ, რომელთაც მათ მიაჩნიათ, რომ პარტია არის მათი და არა იმ ადამიანების 10000-ობით ადამიანების ის რომელმაც ეს პარტია და ზოგადად დემოკრატია შეუნარჩუნა ამ ჩვენს ქვეყანას მაშინ როდესაც პარტია ნაციონალური მოძრაობა არ ჩამოიქცა, არ გაუქმდა და სწორედ ამ ადამიანებმა მოიყვანეს ეს პარტია აქამდე და დღეს ჩვენ რას ვეუბნებით რომ არა თქვენ კი არ ხართ გადაწყვეტილების მიღები, გადაწყვეტილების მიღები არ ვიღაცა სადღაცა რაღაც კლუბში გაწევრიანებული 1 2 5 თუ 10 ადამიანი მათნებაზე იქნება დამოკიდებული ამ პარტიის ბედი, ვისაც უნდა დანიშნოს, ვისაც უნდა მოხსნის, ჩუმა ჩაატარებს პოლიციაჭოს ისე რომ მოქმედმა წევრებმაც კი არ იცოდნენ რომ იმ ყრილობაზე როდესაც მივიდნენ გარკვეული ადამიანები, აი 300 ადამიანი, მათ შორის იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც წინა მოწვევის პოლიციაჭოს წევრები იყვნენ, რომ მიდიოდნენ, ისიც არ იცოდნენ რომ თურმე გადაწყვეტილება უკვე მიიღო რამოდენიმე ადამიანმა და ისინი აღარ არიან პოლიციაჭოს წევრები. ხუმრობდა კიდევაც ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი, ლიხსიქითო პოლიციაჭოს წევრი ვიყავი და ლიხსახეთო პოლიციაჭოს წევრი აღარ ვარო. ასეთი დამოკიდებულება. მე თქვენ იმიტომ გესაუბრებით პოლიციაჭოზე და სხვა პრობლემებზე კიდევ, აი რა არის ის გამოწვევა, რასაც თქვენ ხედავთ, რადგან არაფორმალურ მართველობაზე კეზერაშვილ მერაბეშვილზე თქვენ საუბრობდით საარჩევნო კამპანიის დროსაც აქტიურად, ხომ ნიკა მელიას მისი თანაგუნდელების არაერთი განცხადება ვნახეთ, რომ ჩრდილოვანი მართველობა ამბობდით, რომ ხაბეიშვილი მარიონეტია, მაგრამ საარჩევნო პროცესშიც კი არ იმუშავა ამ მესიჯ ბოქსმა, იმიტომ რომ ფაქტია შედეგი დადგა ის, რაც დადგა, ხაბეიშვილი მაინც აირჩიეს იმის მიუხედავად, რომ აპელირება არაფორმალურ მართველობაზე მაშინაც იყო და დღესაც არის, ხო? ამიტომ ვკითხულობ მე, რა გაქვთ არგუმენტი, რა კონკრეტული პრობლემები არის, იმიტომ რომ აი არაფორმალური მართველობის არგუმენტი მაგალითად ამ პარტიის ამომრჩეველმა არ გაიზიარა, ხო? არა, ნახეთ, წინა საარჩევნო კამპანია ჩატარდა არა იმ გზით მხოლოდ რომ არაფორმალური მართველობა იყო პარტიაში და ეს არ იყო მთავარი ხაზი, ასევე მთავარი ხაზი იყო მათი მხრიდან, ან ჩვენი წყალებში მოწინააღმდეგეების მხრიდან, რომ მიშა არის გადასარჩენი და მიშას უნდა უშველოთ. დღე არ გავიდო და დილი ჩუა დღეს საღამოს პირველ საათზე, 2-ზე, 3-ზე, 4-ზე ადამიანები არ გამოსულიყვნენ და არ ეთქვათ რომ მიშა ყდება და ვაი პარტია არის გადასარჩენი. მიშა სააკაშვილს ამოეფარენ მაშინაც ზურგს უკან, დღესაც მგონია და დარწმუნებული ვარ ჩემს რზგეუნები და ისიც ვიცი რომ ბევრი მათ შორის ჩვენი ამომრჩეველი იზიარებს ამაზეც რომ მიშა სააკაშვილს ცდილობენ რომ ამოეფარონ. ასე იყო მთელი ეს ამ პროცესის განმავლობაში, მაშინაც როდესაც ელოდებოდნენ და მოლოდინი ჰქონდათ რომ თურმე ის კაცი გააკეთებდა ციხიდან რაღაცა განცხადებას რომ ნიკა მელია თურმე გარიცხულია, მე ნახეს რომ ეს განცხადება ასეთი ფორმით არ იყო და მოუწიათ იმ სპექტაკლის დადგმა რაც ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ. ნახეთ ის იმ ხაზში როდესაც საარჩევნო კამპანია მიმდინარეობდა არ იყო მარტო ვიდეო ნიკა მელიას ტელეთერი ინგა გრიგოლიას რეაქცია სადაც მელია ამბობს რომ მე არ ვარ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და ამ კონტექსტში ამბობს ახალი მენეჯმენტი რომ ეს თვით გარიცხვა ტერმინი რაც დამკვიდრდა ამ ვიდეოს ეყრდნობიან როდესაც ამას ამბობენ. ჩემ და სამწუხაროდ უფრო მაღალი წარმოდგენის ვიყავ იმ ადამიანებზე და არ მეგონათ ასე დაბალი ხარისხის პიარსულას თუ გააკეთებდნენ ვითომს და ნიკა მელია ერთი თვის წინ გააკეთა განცხადება რომ მე აღარა ვარ პარტიის წევრი ან აღარ მოკლეთ არა ვარ ჩართული ამ პროცესებშიო. მაშინ რაში დასჭირდათ იმ ყრილობის მოწვევა, სადაც მათივე დაადასტურა თქვენს ეთერში პოლიციაჭოს თავმჯდომარემ რომ ის ყრილობა, ანუ იმდენი ადამიანი მოიწვიეს მხოლოდ იმიტომ, რომ რამოდენიმე ადამიანი გაერიცხათ პარტიიდან. მათივე ლოგიკას ეწინააღმდეგება, ხო? შესაბამისად, ეხლა რაღაცა მიზეზი უნდათ, ან რაღაცას ეძებენ იმისთვის, რომ უი თურმე ნიკა მელიას ერთი წვისენ გაურიცხეთ. ანუ ეს ფორმალური მიზეზია, რომ გამოვიდნენ სიტუაციიდან თქვენ ამას. სიტუაციიდან, რა თქმა უნდა, მხოლოდ ფორმალური მიზეზია. სხვა შემთხვევაში კიდე ვიძახი თქვენ ეთერში დაადასტურა პარტიის პოლიციაჭოს თავმჯდომარემ, რომ ის ყრილობა მოიწვია იმისთვის, რომ ნიკა მელია და რამოდენიმე ადამიანი გაერიცხათ და ეხლა ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდნენ და
Ase, წარმოდგენ ეთერში. Ხო, თუმცა ამას მაინც უარყოფენ იმის მიუხედავად, რომ ეს ინტერვიუ იყო საჯარო და ყველა მოისმინა. Ხო, მაგრამ ნუ მათი ინტერპრეტაცია სხვა. გეთანხმები საჯარო იყო, ყველა მოისმინა და ანუ ერთ კონკრეტულ მონაკვეთზე ნუ გაუსვავე ხას, უყურონ გადაცემას, აზრი გამოიტანონ, კონდეთ ამის შესაძლებლობა და ის მგონია, რომ დასრული ადამიანები არიან და მოახერხებენ დასკვნის გამოტანას. Ხო, მაგას მაგნაცელს უნდა დავალოთ. აი დაუბრუნდეთ პოლიცსაბჭოს ნაწილს, რაზეც საუბრობდით თორნიკე, მე და თქვენ. პოლიცსაბჭოს ნაწილი argumenti rats iqo es aris tu ara shesustebuli imtom rom rats Mikhail Saakashvilma utkhra mimartamat faktia rom aketeben kho politsabjos vaphartoebt da mobrzandit ukan ambobs Levan Khabeshvili chavkidot qelas qela mertmane tskhelebi ai sitqo sitqit imeorebs imas rats tkva Mikhail Saakashvilma politsabjos gaphartoebit kider vertkhel aghulishnamda damatebit ganmartav rom kholod usamartloba phartoldeba Mikhail Saakashvilis Am შემთხვევაში დახმარება რომ თურმე Mikhail Saakashvili ასე მოითხო, Mikhail Saakashvili-ს აზრი ამ პარტიაში მნიშვნელოვანია და მისას ბევრი ადამიანი თვალისწინებს და ის ადამიანი არის ის ადამიანი, ვინც დღეს უსამართლოს ის ციხეში, მაგრამ ნახეთ ხო თუმცა მე არ ვამბობ რომ თქვენ უნდა გაითვალისწინოთ, თქვენი პოზიცია მაინც ასეც რომ Mikhail Saakashvili-ს მოწოდებაში Ara ის 20 ადამიანი იყო, ვინც მათ პოლიცსაბჭოს შეიყვანეს, არამედ ბევრად მეტი და სხვა ადამიანები. Აი იმ სხვა ადამიანებიდან, რომელიც სინამდვილეში Mikhail Saakashvilმა სთხოვა, რომ შემოდით პოლიცსაბჭოში, მხოლოდ 3 ადამიანი დათანხმდა. Თუმცა ის ადამიანები პრინციპში სხვა აზრზე შეიძლება არც ყოფილან. Თუმცა რომ ამბობენ თორნიკე, რომ კარი ყველასთვის ღია, ანუ ამას ხომ ამბობენ? Ასე შეიძლება ნებისმიერი რამე ვთქვათ, მარტივად გეტყვით. Ნახეთ, დღეს ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში და ვედავებით არაფორმალურ მართველობას და მართვის სტილს. Და ვედავებით იმას, რომ გადაწყვეტილება მიიღება არა ხალხის ნებიდან გამომდინარე, არამედ მათი კონკრეტული კომფორტის თუ სხვადასხვა მიზეზების გამო. Დღეს პარტიაში, მას შემდეგ რაც არჩევნები მორჩა, ყველა მათი ნაბიჯი ქმედება, გადაწყვეტილება მიიღებოდა ერთპიროვნულად, ერთი ჯგუფის მიერ. Da, ის რომ პოლიცსაბჭოს პირობითად დანიშნა მოხდა რამოდენიმე თვით ადრე და ეხა თურმე იმ არალეგიტიმურ ორგანოს ვაფართოებთ, არ არის სწორი და მარტივად გეტყვით. Ნახეთ, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის არალეგიტიმური ორგანო და რატომ თორნიკე? Უსამართლო ორგანოა, დია და ახლა გეტყვით მარტივად. Იმიტომ რომ Saakashvili ასე არ ფიქრობს და იმ მეინტერესებს თქვენი პოზიცია. გეტყვით მარტივად. Შეიძლება პარტიის მოწყობაში ბევრი ადამიანი ვერ ერკვეოდეს, როგორ არის პარტია მოწყობილი, როგორ არის უფლებამოსილებები გადანაწილებული, მაგრამ ქვეყნის შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, მაგალითს განვორცობთ, რიგითი ამორჩეველი კიდევ უფრო მეტად მიხვდება. ნაციონალური მოძრაობა წლების განმავლობაში ითხოვდა, არამხოლოდ ნაციონალური მოძრაობა, არამედ ოპოზიცია, რომ გაუქმებულიყო მაჟორიტარული სისტემა. Ანუ საპარლამენტო არჩევნები და პოლიცსაბჭო არის პარტიის პარლამენტი, უნდა ჩატარებულიყო პროპორციული წესით. ამას ითხოვდა სამართლიანად მთლიანი ოპოზიცია, რასაც ქართული ოცნება არ აკეთებდა, მანამ სანამ არ მოყვა ის მოვლენები და დათმობაზე წამოსვლა არ მოუწიათ. Ნახეთ, დღეს რა მივიღეთ? დღეს მივიღეთ, რომ პარტიაში, პარლამენტის არჩევნებში პროპორციული სია აიღეს და წაიღეს სულ მათ, დანიშნეს ვინც მოუნდათ, დარწმუნებული ვარ რამოდენიმე ადამიანმა მიიღო ამის გადაწყვეტილება და ჩვენ გვითხრეს და ზოგადად საზოგადოებას უთხეს და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც პარტიის თანაცხოვრებაში ჩართვის სურვილი ჰქონდათ, რომ თუ ვინმეს გინდათ პარტიის ცხოვრებაში ამ ფორმით შემოხვიდეთ, წადით მაჟორიტარებად, იქ იყარეთ კენჭი და მერე კი ბატონო მიიღებთ ჩვენთანო. დღეს დავინახეთ პარტიის პოლიცსაბჭოს ვითომ გაფართოება, ვითომ გაფართოება, ძველი განცხადება, რომ ეს ნამდვილად გაკეთდა. ახლა ხომ სხვა რამეს ამბობს Levan Khabeshvili? აი ახლა ორი დღის წინ ხომ თქვა, რომ აი მოდით, მობრძანდით ყველა ყრილობამდე გაქვთ, რომ ხელი ჩავკიდოთ ერთმანეთს. ნახეთ, ქვეყანაში და ამ პარტიას არაერთხელ უჩვენებია მაგალითი იმისი კრიზის, ანუ კრიზისიდან გამოსვლის მაგალითი არაერთხელ უჩვენებია. ეს იყო Mikhail Saakashvili მაშინ, როდესაც ცნობილი მოვლენების შემდეგ გადადგა და დაინიშნა ვადამდელი არჩევნები. ეს იყო მარტ შორის მაშინაც, როდესაც ნიკამელიამ, თქვენ გონიათ ნიკამელიამ არჩევნების მოთხოვნაზე თანხმობა რო განაცხადა, ვადა ქონდა ამოწურული, ან რაიმე სხვა სამართლებრივი წინაღობები ქონდა, არა. პარტიაში იყო გარკვეული ასთა სხვადასხვაობები, რაც ნიკამელიამ მიიღო
Da, trei partia, ce nu grupne barom. Ara, anu, crizi si unda aghiaro, nahe, rom, akedan, gamusavari. Martivat geune, bine, nahet, am de niadă. Nominalul, da, nu asta e. Nominalul, da, nu asta e. Trebuie să-ți adami, nu ușuie pe șestul. Da, adami, în tăci gupi, ușuie pe șestul. Amaze, unda, politica și politicuri pasuhi zgeblo baio. Da, politicuri pasuhi zgeblo bisare bara, nisi srovigat sa zda udzaho. E, ha, șene, ca ai tu ragața, gecki, ne-am odi, e, ha, șem obzrandi acta, sa draca ragața, isi mes. Ara, usamartul dar ceuli, organul, veraz ros, vergah teba samartliani. Huarar se pus. Imisat, rat, upro metad, ga apartoven, am polit sabjos, dar maciu schotașoris, im Adamian Nebiscar, maciuris Mihail Sakașun, magaj, gram, hol, sami Adamian Nedatah, da. Mă poliți să apăși și să-l lasi. Și ce dumeti? Da, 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 ai martie, vad. Talie, zimia, ce am tu zugadat, am fost la preze sau bar. Mi-am dorit, mi-am partea asta, am văzut, când hutmetice le-a dat, triar gasula, am partea asta, mi-am dorit, scorbam conoda. Vidzi nebdi, vidzi nebdi, da, vate nebdi, dros, ase, am partea asta, picri. Bevri miketebia, da, am asimit-o marul zahiro, bevri miketebia, mi-am dorit zahiro, ubrau zimia, am fost la preze scureba. Rasat dreseha, ce mi-a partia și vhedat. Gavidne, nahet, i sararis, tu s-a zugat, s-a zugat, s-a zugat, ginda, s-a zugat, s-a zugat, verga igep, huti eksi, șuidi, ati, rauici, didari, adamieli, șei, cribe, biti, da, ești manes, rom, gam, hne, rom, uri, amagari, hada, i kramagari, gadați, cu tile, bami, reda, amagari, histi, hauida, rogori, este, uașcat, si, hada, medgrad, gahar, e, tad, gilas, e, sararis, s-a zugat, uriazri, s-a zugat, uriazri, aris, is, rasat, halhi, sau, uros, nahet, rasat, pirșii eulebian, concretul, da, slobad sahes, es araris, arts mașini, sau imitom rom, rodesat, slobad adamian sucurov, și eleva, kide imdena de vergitra, is azri, rasat, realuat picrobe. Kithon, partis, hardam cereps, neutralul adamianeps, da, zogadat, democratis, gulșemat, iva, adamianeps, ras picroben, dres, am partia, zimitorul, zalian, gulimsk de baro, dres, șveni partia, gada xa, oelastuis, sasacilo, da, ara seriozul partiat. Romersat, Romeli, sunt așa videți, este timp gadam scot, bzolași. Romeli, ce nu, zdau trițele, s-ar ce nu e singur el odepa. Ai am bzolași, ai am pormit, șesula, tu vin mes, armă udgenia, o camar jobam, de migui fas, tav sit uep, su promesat zgetuit. Dar ți-mi un ebulivar, rom, arți am tremandel hemzvane lobas ars gera. Imis, rasat, eter și la paracops. Ars gera, imisro, am formațiis, partiit. Șesat lebelia, gamar jobam de misula. Dar s-au redat amitom sau grup, politicul pasuhi zgeulobi sa reba zemitorum, escola perim, zimia, ce-mi tuis. Da, tu, ragața, schelonulat, care da ragața sa reba, sau sau amit, problema, homar mă guardeba. Sa fli rode sa zguen greva. Nu, asta e, cu am tulit sa pcios inițiativa simptomului, tonica, e ragața de sa kit hiloma, am obțurut, Mihail Sakașu e poziția ta, hoedra și ahali management e poziția asta, ho, aia se chans, polit sa pcios sa kit hma, camua cina, istrom, managnișna, manifesti legitimuri, așem, dugom leva habeșu, mă tcoară, mobzandit, dabrundit, ait cu enam, obtrom, ahlarum, dabrunde se schalhi, helzem, tcoeva, imitom romer tcheluque, camua gdesta legitimacis minceba unde te-am organizat, sai, mașina, rasit, ho, hora, ai kneba, isna, bigerat, stagă. Mă opilep, ta hali management iscan. Nahet, maximul lot, stilop, Mihail Sakașul, tan, cargoul, sahis debate, psi, șesloska. Ce mi s-a zis? Moral, stilop. Moral, urad, zalien usamart rongonia, psihe și mhopi, toioba și mhopi adamianis, am gvarat, am și de dapir spirebași, țarmocena. Ძალიან უსამართლო მგონია ის რისი გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა და უნარი შენ არ გაქვს ამ გადაწყვეტილების მისაღებად თითი შვერდე ციხეში მყოფი ადამიანისკენ. ძალიან ძიმედ აღიქვაო ამას და ძიმედ აღიქვავს ყველა ის გულშემატკივარი რომელსაც ამ პარტიისთვის და ამ პარტიიდან გამომდინარე ქვეყნისთვის კარგი უნდა. რთულია და იმიტომ არ ვაპირებ შევიდე მიხეილ სააკაშვილთან debatul და arts mei picria rom, is adamian არის ტყვეობაში. Im adamian informația, dar arts mei nebuliu rom, mi-e codeba, ertirom,
an ძალიან ცალმხრივად მიეწოდება და იმ სურათის დანახვა რაც დღეს რეალურად პარტიაში ხდება შეუძლებელია ფიზიკურად შეუძლებელია და ნახეთ ვიღაცას ეგონა რომ აქამდე დაპირისპირება იყო ნიკა მელიას ნუგზარ ციკლაურის ბაჩო დოლიძის და კიდე რამოდენიმე ადამიანთან თელიას ანუ რამოდენიმე ადამიანს ჰქონდა გულისყრომა ამ ყველაფერთან დაკავშირებით მე ეთერში სიარულისგან განებირებული არ ვარ პირადი გადაწყვეტილებით მაგრამ დღეს რამ მომიყვანა იმან რომ უნდა გაიგოს ამ ხალხმა რომ პირობითად იმ რაღაცა პერფორმანსით მელიას გარიცხვასთან თუ არ გარიცხვასთან დაკავშირებით თუ გონიათ რომ ერთი ნიკა მელიას გარიცხვით ისინი რიცხავენ ან ნიკა მელიას ან კიდე რამოდენიმე ადამიანს ეს არის ტყუილი ტყუილია იმიტომ რომ მე პირადად ასე აღვიქვამ რომ მსგავსი გადაწყვეტილებებით მიდგომებით და მსგავსი მართვის ფორმით ადამიანებს და მათ შორის მეც მრიყავენ პარტიიდან იმიტომ წარმოუდგენელია იმ ბრძოლაში რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით და ზოგადად როდესაც პოლიტიკაში ხარ ადამიანი პოლიტიკა აწარმოო ისე როგორც შენთვის არის კომფორტული და არა ისე როგორც სწორია და მართალია და მაშინ როდესაც ნაციონალური მოძრაობა მხარზე გიბამსტონი მესმის მორალური საკითხია რომ მიხელ სააკაშვილზე თქვენ არ გსურთ მაგალითად რაღაცა კონკრეტულად საუბარი მაგრამ კითხვები ხომ არსებობს იმიტომ რომ ადამიანი ეთანხმება ამ ყველაფერს აი მაშინ გაგვაგებინეთ თქვენი პოზიცია რომ გარემოვიცევალია როგორ აღიქვა ჩემს პოზიციას გეუბნებით უსამართლობის გაფართოვებით მხოლოდ უსამართლობა ფართოვდება. Ის რომ იქ ადამიანებს, გარკვეულ ადამიანებს, ზოგს იმისთხოვნით, ზოგს ამისთხოვნით, ზოგს იმიტომ და ზოგს ამიტომ დაამატებენ პოლიცაბჭოში, ამით მხოლოდ უკმაყოფილებას გამოიწვევენ და მეც არაფერს. Და უფრო მეტსაც გეტყვით, კიდევ ერთხელ გავიდნენ ხალხში და მოისმინონ მათი აზრი. Მე არ ვიძახი იმ ადამიანებს სადღაც შეხვედრაზე რომ წახვალ დაგეგმილზე და დაგხვდება შენი პარტიული აქტივი და ტაშ დაგიკრავს. Ეს არ არის ხალხის აზრი, თუმცა რა თქმა უნდა, მათი აზრი ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ძვირფასი ადამიანები არიან, მაგრამ ობიექტურ აზრს მაშინ ვერ გაიგებ. რატომღაც მგონია, რომ ადამიანებმა იციან რეალურად პრობლემა რაშიც არის, თუმცა ამის აღიარება არ უნდათ. Და თუ არ აღიარებენ, პრობლემას ვერ მოაგვარებენ. Თუ არ აიღებენ პოლიტიკურ პასუხისგებლობას, შესაბამისად, ეს პრობლემას არ აღმოიფხვრება და როდესაც სახლი გენგრევა, არ შეიძლება სახლის ფასადის ღებით იყო დაკავებული. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თორნიკე მოსვლისთვის. Მე ბოლოს ვიტყვი, რომ ეს თქვენი პირველი სატელევიზიო ეთერია და განსაკუთრებული მადლობა იმისთვის, რომ თავარი არხი არჩიეთ თქვენი პოზიციის დასაფიქსირებლად. თორნიკე ბიკაშვილს უსმენდით. ჩვენ პირდაპირ ეთერში ის ჯერჯერობით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრია. საკრებულოს კიდევ ერთი წევრის განცხადებას მოგასმენებთ ახლა. Როგორც უკვე გითხარით, წერილობითი განცხადება 6-მა წევრმა გავრცელა. Ნახოთ, როგორია ნინო კუიტაიშვილის პოზიცია. Შემდგომ უკვე პარტიის პოზიციას გაგვაცნობს დღის სტუმრის ფორმატში ირაკლი ფავლენიშვილი. Თბილისის საკრებულოს წევრებმა გაავრცელეთ განცხადება, რომელსაც აქვს ერთადერთი მიზანი, პათოსი და ჩვენი აზრით ეს განცხადება ემსახურება სწორედ პარტიის გაძლიერების ხედვის და გზის ჩვენებას. Არსებული მენეჯმენტისთვის, არსებული მენეჯმენტის პირობებში ჯერჯერობით ამ ეტაპზე კრიზისი კიდევ უფრო გაღრმავდა და ამას ხელი შეუწყო. Იმან რომ ფაქტობრივად ორმაგი სტანდარტის წინაშე დავდექით ერთი მხრივ მოწოდება ერთობისკენ და მეორე მხრივ პირდაპირ ეთერში პარტიის თავმჯდომარის მხრიდან მელიას გარიცხვაზე ხელმოწერა აბსოლუტურად დაშორებულია ერთმანეთს. თავმჯდომარე, რომელსაც არ აღმოაჩნდა კრიზის მენეჯმენტი ის უნარები და ვერ ახერხებს ელემენტარულად, ასე ვთქვათ, ამ პრობლემების გადაჭრას შემოთავაზებულია ჩვენი მხრიდან სწორედ ეს გზა, რომ პარიტეტული პრინციპის შენარჩუნებით, პარიტეტულ პრინციპზე დაყრდნობით გადაწყვეტილებები იქნას მიღებული. Mai ასე ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს დღეს სტუმრის ფორმატში. Მოუსმინეთ თორნიკე ბიკაშვილს, ახლა უკვე ნინო კუიტაიშვილის განცხადებას და ახლა ირაკლი ფავლენიშვილის დროა დღეს სტუმარში. Ის არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოს წევრი. Ირაკლი, მოგესალმებით და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Პრინციპში მე განაცხადი ალბათ წერილობით განცხადებასაც გაეცანით, თქვენს წინამორბედსაც უსმინეთ. Მე მაინტერესებს, როგორია პარტიის პასუხი და პოზიცია ამ მოთხოვნებზე. Ეა, სამწუხაროა, როდესაც ჩვენი, ასე ვთქვათ, თანამებრძოლების გარკვეული ნაწილი ჩარჩა წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ,
batalieșii, imitrom, mati message box-ul este constant oradag, niște fotoșuri sunt uchiate, romai, mașina ce are imușaua, message box-ul, luptă s-ar cea nebui goda. Mudmi odam, ce n-ar cea nu regim și dar ce n-a, mașina rodusat, stau sa marți hăbeli, goax, existența lui Rusapt, ce n-i cum este strusul, oligarhiul sistemului sahit. Ares, n-am două dame zile nebeli. Ce de parte este, ara indenat, chideu, am indenat, iseu matui, se imitrom, opoziția și adamen, paste bara, opoziția și opoziția ne reubit, aramet, arsebul regim, si dandă cu zolul, deci, ce n-i sete regim, goax, mi-am indenat, trebuie rob, bicașul, baton, bicașul, Cabotul nu cuita ișul, scanțele, mă uismi tot, mă calaze, sacso bebze, upro metat, mă uismi tot, ne va sta ca ușire bulei, corpțul scheme bi am hilon, dar ara i s-au vrut, nu uimot, habe ișul, kim merebze, politicul ze, urca, baton, ezele ișul, tihuzda martul, baciun partia și da, asta și mbom. Mesul, pasul. Sunt ce obiectul obisnuit, sunt dait, ca să mama Damianem, si vani șul tanar, ți pizola da ugled, arți misi critica, da imi tot, unen zalian pe ulice, scan maloba și da arian, este național, mă zrobă și da pizoli sa vangar. Ara, mă gusho bolupereos, am tot spus, ce înseamnă. Bolupereos, ce tit costă? Nadiradze iqo ert-ertim tavari spikeri, shemdgom iqo tserilobiti gantskhadebebi da Sharshan am dros titkmis ganvitarebuli protsesebi ki mashtaburi iqo gamokhmaurebebs iqo da partiashi iqo ganzqoba rom mats surdat am partiashi tsvlilebebi da siakhle. Ახლა ეს პროცესი, რომელსაც ვხედავთ, არც მასშტაბით და არც მნიშვნელობით არ ჩამოუვარდება იმას, რაც მოხდა 9 ნოემბერს. Მაშინ იყო ცვლილებებზე თანხმობა. Რატომ არა ახლა? Primul rând, mi-am dat masштаbul, iar când s-a făcut, mașina arseurda, primul rând, Didi, a spus că mod hunam, a spus că da, s-a făcut bebze, da, e zdam, că este arceul nebze, romele chatarda, am arceul nebina, gasul e ars, erti, eli carare, faptul că gasul e damit, s-a făcut, mudumi, oțina s-a arceul regim și copna parte, e spus arare, se ha, arț misagre, bida, arț asurule, mitum, e deschide ortul meu, pe zadam. Mi-am spus ce vreau să zic, le-ar mitum, smelt cu partea, e șignit, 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 Ce e însă un ram de nisacre bosteuri? Ares Național Muzorovașe, ritorul cu ghitar, va sandec, euriac, Național Muzorovașe, sacrificul spaștabit, da, achedan, holod, ram de nimic, urmuția, da, da, holobit, it hos, e hlam și mtruvașe, a e bolul de gheață, zero, ca și gheață, mati mothune. Mașina mtruvașe, da, mtruvașe, da, mtruvașe, da, Ara, upromete i tchoda, zogadat, mașini, tchoda, samo, mașini i tchoda. Zogadat se ubare. Zogadat se ubare, are, magram, ase ulubit adamen i tchoda, dar zuste riscul, ar magram, zubar, se ulubit, ce am oțunat. Imi dăm lume mașina ce am temaze mușau, bide mă holobit, ați hadă pe psuina, ce ne-am selsă, stafsi are, rau de nuba, amitom vam, bop, dar ne-am duile pentru mașteabii goigi. Ara, are, scausi, chide urmă, am spus, surulat, gusfuiat, uațat, mașini, upromete i goa, surulat, rat, scoada zemni, șuvanii, gahlaut, Echlar, o să vă obrot, hoilaze, democratul, procese, eu, sunt pasul să vă obrot, hoilaze, anam, hoilaze, ce mi partei, ce mi, cu echne, stat, tele, regiune, istorie, și hoilaze, democratul, procese, are marta partea, și da, rote, stat, m-am partea, am fost nebelit, mă uit, o depșo, sam izne, una ga asoro, da, mașii rote, stat, manifesti, tgeba, ertobis, da, amaze, cuvar samo, poliția, pentru că partea, bate, stana, hmavat, amaze, cuvar samo, e sad, mine, bucat, stat, paton, e zguera, ze, tunas, halbaton, e japaridze, tipaton, e čatulia, halbaton, e javahichul, e sad, mine, Ce trebuie? Ჩვენ ყველაზე მყვახედი ვკვლენ და ხისტად დაპირისპირებული ჩვენ თანაც უნდა წერა საარჩევნო პერიოდში მაგრამ ამ ადამიანებმა რატომ მოისმინეს მიხელ სააკაშვილის რატო ჩაერთნენ პარტიულ საქმიანობაში ჯერ ესეთი იმიტომ რომ
ori mesamedi polisabjoshi ikna archeuli pirdapir gzit. Amadem uori ganatskhade samarchevish moatsulobs imqas. Modi moqvet tkhoi rogor samot chronologia. Es aris tsarsuli irakli. Mara tsarsuli tkhoi gaiktsenet imetro chronologia unda gauqsos mishonia. Anu tsarsulis garashe atqo arishoba, kho itsi. Ki batono, anu nu chemi azri maqs, nu khona davafiksiro. Da mer vaqorobema shepasos amdenad adekvaturia tsarsulis gaxseneba. Da uizqot protsesi. Polisabjoda sakutari nebit tsavinen adamienem. Ganatskhades rom chuem tovebt arvapirebt samdino da tau sakutari nebit tsavinen adamienem. Tarinebit polițabjodan budiși unde șegați cu atinot, savidam holot cobana copia romelici cu polițabjodan tamjdomare mașini. Icam de hoti tebervi scriloba, unde gitrat samț uharu, dimitom romiam tebervi scriloba, iho, sa de cei gribet mimdinare sa gitrepși iho, polițabjodan se esi sculeleba, amurit cu ați eure, ce mi poziție are, se sa rezolvat smuhta. Ara, hoșe vă usau, ce mi-au văzut, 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 Mă rog, ce mi-a zis, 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 Canadas Hades, amice sa hebrom, matus mi-a rebeli cu polițapcioș, irul ei creu, romanza si sa oprot, amitom, stato, polițapcioș, mačo, sam din unda sa putare ne bit sa unde, concretul e de mine, da, cuesto, mara, pile, na metapze, asupra management, tanam șomulubas, mačo, ce mi-a fost, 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 ce An polițapcioș tânăr coșe bietat SRS mult mai mult se mulubă de cele băieți cu alos. Mai jos Mihail Sakașul chartulubă ico amasit actiuri. Şem gomşii echat polițapcioș găpart hodă. Uzda sămnul bietat. Atunci mi-a găteş documente. Ico imit o mi-uget. Rom amadem ne bistuș. Şanse că i-am mi-uget. Obrau țoen tuș. Ei titoul tână mi-a bzole. Are zâlne zuri fase. Amit o bătrat cu unde este documente. Imit o şeucmeni trom. Ii de verti erti anu bispat hod mașe cu cna. Când am scot bzole și mi-a tu metes Mihail Sakașul amis că mă gucă de bătat. Tu năsese adam ne bine. Sau din noşe cheda unde să cutar taus. Da uite cheda unde polițapcioș îi tabrunda. Da mi-e uacu Nu se propșemgom, polițapcioș, stomezeți, ce nicare, hia, tu adamienebi, guardebi revoluții, ziritar, principiul ăsta, hirebulul ăsta, ziziarebeni, tu surt, partia asta nerta, ca adam scot prozovul ăsta, oligarhii, ziram, ne-am înțeles, lobis, mireba, matic, are hia, șeul, polițapcioș, eurebi, gah, copil, polițapcioș, eurebi, tu, manifest, miurtebian, tu, ce ar trebui, partul, ce ar trebui, vași. Magra, tu, ai unde dati concret, od budiși, polițapcioș, nacelze, le-a zis, sau, prost, ca ne-a dati concret, polițapcioș, nacelze. Ai, bod, ce va ce da? Tu, rodesat, arts, polițapcioș, polițapcioș, da, midi. Rodesat samdinudan midi khar, rodesat polițapcioș archeunebshi, romelis iqo qolaze demokratiuli chveni partiistki ara teli kveqnis istoriashi, rats chatarebul 2-13 archeul ikna pirdapir gzit, khalkhis chartulobit. Arts amarchevnebshi ariqeb monatsilobas demonstratsiulat. Shemgoshits polițapcioș gapartoveba rots egegmeba, mashinas ara iqeb monatsilobas am gapartovebashi. Mikhail Saakashvili Putinis tqveobashi qopi prezidentis moçodebaze uars ambobda mis mier chekhtumi manifest ar uertsdebi da kontr manifest Kni, da, șemgopsi, agzeleb, taudas hmas, mași, rodesat, corupția dailia, mkweka naši, danașauli dailia, oligarhi dailia, martva mkweka naši, tu, araformaluri martveli dailia, mkweka naši, ce e, vebzi, tu, Ivan, amitom, treba, amitom, da, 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 Romul s-a scăzut în acel moment, procesul a fost în acel final, horogori aris. Ai să dăm ene pe romul s-a scăzut în acel moment, rom, tava datul, polițapcioș, tanem de bobebio, im trișem drum, mudmiu adam boben rom, amuriț, hesta, ma urebel marom, ca igosta interpretația pe sivce rom, movspo, i sinira sam boben, hom, huteberul s-a scăzut, s-a dat siro, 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 s-a dat Complexeba. Asta e armoștenen zueli polițapcioș evrebi, ahali polițapcioș mihma. Iserom arapirit, sunt nende amgonistie bazet arapirit. Isedam e nebiromel, când s-a debebit, ce n-a hed, hoi, nu zărți clauri Gheorghi Patara, si arista, iskrzel deba, mačori sura melike șveli. Ai tkoi na hlai rekli, eu bine bitam adam e nebisrom, mobrzandi tukan, heli čavki do tertmanic. Ca e tia neba mačori, srazit smudmiva da apelirept, hovel tvisaris în dobaze de apuzne boli. Da, partii ulici hovrebec,
მნიშვნელოვანია ნდობისთვის, ხომ? ნდობის გარეშე ვერ გაკეთდება საქმე ყოველ შემთხვევაში წარმატებით. Რამდენად რეალურია, რომ ადამიანები, რომლებიც ამ ორი ციდან, ისე რომ მათ არაფერი არ იცოდნენ და ისინი თავს ასეთვლიან, მე როდესაც ამას გეკითხებით, მათი პოზიციიდან გამოვდივარ, ახლა მოვიდნენ მოგიკაკუნონ კარზე, რომ გამარჯობა, ჩვენ დავბრუნდით და აჰა კი ბატონო, ჩვენი ხელი აქ არის და ჩავკიდოთ ერთმანეთს. Ეს რეალურია თქვენი აზრით? Realuri, are simt că mesa de mine, Baton, Leon Habeșus, care dacă tot unde da, am din ea, gazda, și în proces, și ho, Alexandru Creu, Asatiani, Raul, Vașa Parulava, Vasa Urușace, Igor Narman, Vigep, ce m-tavze, o șemodi, tam procesi, tam medige, politico pasul, ce m-tavze, o tvoi, mai ich nema gagone boli, te tvoi, ich nema, tu nisi oni actori bio. Pirat, ce m-tavze, mi-e gobro, ce alien biuri șele, pa condes, ma gram, mi-am sac meșiroar, pirat, ce m-tavze, ma scola, pirat, gada de boli, ce ares, ironul sac me, brzola, sacartul ostuis, brzola, Mihail Sakašul iz gata ustupele bistuis, brzola, rusi oligarhi si nam nekda, ich meha, polica, ce m-tavze, samartle, dar șemi condes, aras, usamartul, dar șemi condes, e haroc, cu e ca naștire, de boli, nu dau tot ca tore, e gres, ui, adgam, ori te samet, zvardim se usuis dros, adam e nebit, ne smeți goze, zogim, hedrion și da zogi zuiat gama sa curdes muncra ei gata eca poliția pentru si ași ubicat si arcat era da arce cu ana tunat ce este omiti cu scar gut cu atro ai am chem cu așit am imis imis sa putu le una i costrom agar ce ai tunat boi cote ce ai jucit dar ce parte ești si e bine am urit cu azebat um si cu aset chem cu rețet adgili tavi subte bode da nica melia sa am hardam ceri magali te am urit chesar am denim aset chem cu ei gobrul este am magali te bine magali te bine rodi sa ca tu le basi grepsar am magali te leon habeșul ian mei rogos poliția pentru serul an hem dinus modgile aram eti grepen ადგილზე ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ სურთ საკრებულოში ან მუშაობა და ბრძოლა რუსული სისტემის და კორუფციის წინააღმდეგ და არა მუდმივი ამში დადაპირისპირების რეჟიმში ყოფნა და მუდმივი ასე ვთქვათ სამიზნის აღრევა და ამ დროს ხდება ხოლმე კონკრეტულ გაწყვეტს მიღება თორე ეგრე კაცო პეტრე ცისკარიშვილის გადაყენებაზე არ გვახსოვს თუ ეგრე წავყევით თუ გავიხსენებთ საუბარი დაანონსებული საკადრო წმენდა არ გვახსოვს ნიკა მელიას მიერ წინა საარჩევნო ხო გვახსოვს ხო ყველას გვახსოვს ამიტომაც რა თქმა უნდა ესეთი რამ არსებობდა წარსულში თუმცა მე მიმაჩნია რომ დღეს როცა არსებობს პლატფორმა, როდესაც კონკრეტული მაგალითები არსებობს, ახლა ჩვენ მოგონილი კი არა, ეს ადამიანები იყვნენ ჩვენთან დაპირისპირებულები ჭალებში, რო თქვა ანუ წინასაარჩევნო რეჟიმში, მაქებრები ლევან ხაბეშვილის არ იყვნენ, არც ჩემი და არც ჩვენი გუნდის და არც ნაციონალური მოძრაობის იმ არჩევნებში გულისხმობ აი ამ ეგრეთ წოდებული მენეჯმენტის, მაგრამ ეხლა ჩვენ გვერდზე არის რა, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საერთო ბრძოლა და მათ შორის ვითვალისწინებთ მიხეილ სააკაშვილის მოწოდებას და მანიფესტის იდეების ერთგულები ვართ. Და რა შეეხება არაფორმ მმართველობას, ახლა მეტი რა თქვა, ახლა მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკურ პარტიაში ვართ, ამბობ და ადამიანს ყველაზე მეტად ვაფასებდა ფაქტორად. ამ ეს ადამიანი გამოდის და ამბობს, რომ მე ვინ, ანუ ვინმეს წარმოუდგენია მართლა ხო ბრაზდები ხომ, ასევე როგორც ნაცნობი მოძრაობის მომხრე. ვინმეს წარმოუდგენია, რომ მიხეილ სააკაშვილს არაფორმალურად ვარ აი რეგიონში ერთ-ერთ გამორჩეულ და ყველაზე მსხვილი მასშტაბის პოლიტიკოს, რომელიც პუტინს არ ეპუებოდა მართავენ კულისებიდან. აი ამის ვინმეს ჯერა და ეს ადამიანი იტყუება და ისახის. არაფორმალურად ვერავინ მართავსო პერსონიფიცირებულად თქვა საკუთარ თავზე. ხო და ეს პოლიტიკური ფაქტია, თუ ვინმეს ვერავინ ვერ მართავენ ამ ქვეყანაში არაფორმალურად არის მიხეილ სააკაშვილი. ეხა რა ვიცი ვინმეს ეხა მამუკა მდინარეზე რო იზახიან რა არაფ
არაფორმალურად იმართებაო, ძალიან ბუნებრივად დასაჯერებელი ფაქტი გახლავთ, მაგრამ მიხეილ სააკაშვილი თუმე არაფორმალურ მართლობების ქვეშ არის, აი ამის დაჯერება ნაცვლ მოძრაობაში, ნუ არის წარმოუდგენელი და მithumetes როცა ამობ რომაკ წყობაში, როგორ არის წყობაში, ხა მიხეილ სააკაშვილი. და ირაკლი, როდესაც ერთიანობაზე საუბრობთ, მაქვს კიდევ ერთი კითხვა, რომელზეც მინდა მოვისმინო თქვენი და ნუ არა მხოლოდ ხო პარტიის პოზიციას ახლა ახმოვანებთ თქვენ. Ai teoriule da șveba gavaketot, rom es halki danatsqenebulebi, mobrundnen da es politsapcho gapartovda, rogorc amis survels, qolol shemtkhovashi sajaro tken gamotkvamt. Faktis daido. Kho, nakhot sami adamiani tserilshi personifitsirebulad, vintse tsera, isini shevidnen, sakhelebit da gvarebit, Mikhail Saakashvilis. Mikhail Saakashvilis vintse tserilshi sakhelit da gvarit etsera, sami ikaris, Nikavacheishvili, Ekatsamolashvili, Gia Chanturia. Itsit ra maintaresebs, ai tu es adamianebi shemovidnen ukan, vtkvat, teoriule da șveba gavaketot. Am shemtkhovashi Nik Amelia საცელოდები თუ კანან გლევა ხაბეშული როდესაც საუბრობს რომ ჩავკიდოთ ხელი ერთმანეთს. ხაბეშული მზად არის რომ Nik Amelias ხელი ჩაკიდოს. მე გლევა ხაბეშულზე და ახალგაზრდების შემოშობაზეც და არჩევნებზეც იმიტომ საუბრობ გლევა ხაბეშული არის თავმჯდომარე, ლეგიტიმური თავმჯდომარე რომელსაც აქვს ძალიან მაღალი ლეგიტიმაცია და ეს ადამიანი ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ პარტია მიმუშაოს 50 ოფისს ვაგიტომ გახსნა და ხალხსაც იმიტომ მოუწოდებს შემოერთებისკენ. Amitomas, ჩვენ ეხლა წესასაჩვენო რეჟიმში გადავდივართ, რომ ეხლა მოვდივარ ოფისში და სადაც მუშაობდით, მაგალითად კონკრეტულ სატრანსპორტო გზებზე, ანუ მუშაობთ ამ თემებზე, როგორ მოხდა სატრანსპორტო კოლაფსი, ჩვენ ქალაქს გადარჩეთ და აი ამ თემაზე მუშაობთ. ეხლა ამ თემაზე კი ვსაუბრობ, მაგრამ ლევან ხაბეშვილს რას უსწრებს, აი ეს ადამიანები, ვინც ეხლა გამოდიან და შიდა პარტიულ დაპირისპირებაში სპიკერები არიან, იყვნენ ყველანი ჩართული კონკრეტულ საქმეებში, ქუთაისში, თბილისში და სხვაგან და ვიბრძოდეთ რუსული რეჟიმის დასამარცხებლად და ბატონ Nik Amelia თუ ასე ვთქვათ, ამ მანიფესტს მიუერთდება და თუ იტყვის რომ მას პარტიულ საქმეებში ბაში ჩართვა სურს, რა თქმა უნდა, მისი კარი მისთვისაც კარგია. ესე რატო ხო? ისე რატო თქვით რომ Nik Amelia პარტიაში აღარ არის? ეს ადამიანი ასე ვთქვათ, თვეების მანძილზე ბატონ Nika უპირისპირდებოდა პარტიას, პარტიულ საქმიანობას, როდესაც მანიფესტი შედგა კონტრმანიფესტით და უპირისპირდა ამ მანიფესტს და შემოგვშ ამ მანიფესტსაც არ მიურთა და რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის რიტორიკის შემოგვნა ქმედებები შემდგომ ადამიანის აღქმა პოლიტიკური პარტიის და ორგანიზმის წევრად არაბუნებრივი იქნებოდა და ალოგიკური იქნებოდა ჩვენი მხრიდან. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრი წასული გვინახავს აბარდი და ძალიან ბევრი უნებული გვინახავს და ძალიან გავხარებია. ეს პარტია ყოველთვის იყო თავად. მოქმედი თავმჯდომარეც წასული იყო და დაბრუნდა. დიახ, ხო და ამიტომაც ანუ თუნდაც ხო ზურაბ ჭიაბერაშვილი და ძალიან ბევრი ეს ცუდი კი არ არის. ანუ პირიქით გაგვიხარდება თუ ადამიანმა რომელმაც დატოვა სხვადასხვა მიზეზების გამო პოლიტიკური პარტია დაბრუნდა. ჩვენ მართლა გულწრფელად რომ ვიზახეთ. აი ერთი კითხვა არის, მინდა რომ შევაჯამოთ მე და თქვენ ეს ინტერვიუ. მაშინ 9 ნოემბერს, როდესაც ითხოვდნენ სიახლეებს, მაშინ პარტიის წევრთა ნაწილის არგუმენტაცია იყო რომ დამატებითი ლეგიტიმაცია სჭირდებოდა პარტიის მენეჯმენტს და ეს მოთხოვნა დაკმაყოფილდა. ახლა არგუმენტი ის არის, რომ არის კრიზისი, რომელიც უნდა დაიძლიოს. ანუ ეს არგუმენტი არ არის წონადით თქვენთვის. ეხლა არა გახლავთ, იმიტომ რომ თვეების მანძილზე, ანუ ბოლო 8 თვეს მანძილზე არ შეწყვეტილა ეს საუბარი. ანუ მუდმივად ერთეგო ადამიანები სხვადასხვა კრიზისებს ქმნიან ხელოვნურად. ანუ ჯერ ვითომ ორკესტრებოთ იგივე წევრები, ანუ ეს ადამიანები არიან Nik Amelias შტაბის წევრები, მათ შორის რეგიონებში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხო საკრებულოს წევრები, თუნდაც ნუ Nik Amelias უშუალოდ მასში თავმჯდომარეს აქვს ამ უფლებამოსილებას უკანონო ტყია მოხდა, როგორც მის მიერ არჩეული წევრები არიან ძირითადად და ეს ადამიანები იყვნენ შტაბის წევრები და მაგალითად 6 თვის მიწევდა კომენტარი, როდესაც ისინი ტოვებდნენ ფრაქციებს და ტოვებდნენ თითქოს და პარტიას, მე მეორეჯერ დატოვა ზოგმა, ეხა ეძახიან რომ მithoven არჩევნებს ან თავისივე დატოვებულ პარტიაში, ანუ ამ ადამიანებს მუდმივად შეუძლიათ გაგზელონ ბოიკოტის რეჟიმში ყოფნა და სხვადასხვა ხელოვნური კრიზისები მოიფიქრონ. მაგრამ ჩვენთვის მიუღებელია ხელოვნური კრიზისების მოფიქრება პარტიაში, რომელიც უნდა ემზადებოდეს გადამწყვეტი ბრძოლისთვის, რომელიც ძლიერდება, რომელიც ფართოვდება, რომელიც კარი არის ღია და რომელზედაც მიხეილ სააკაშვილი იძახის მთავარი პოლიტიკური ფაქტორი, რის გამოც ეს პარტია არის ძლიერი, ეს პარტია არც ლევან ხაბეიშვილის და არც Nik Amelias გამო არ არის ესეთი ძლიერი. პირდაპირ ვიტყვი, მიხედავს რომ მათ შორის ლევან ხაბეიშვილზე და მათ შორის წარსულში Nik Amelias, მაგრამ აი ახლა ბოლო თვეების მანძილზე ლევან ხაბეიშვილზე თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან პროდუქტიულად და ეფექტურად გაიზარჩა. მიხეილ სააკაშვილი თავარი ფაქტორი ამ პარტიაში და ელექტორალურ სიძლიერე და ეს ადამიანი მოუწოდებს ყველას რომ სამიზნე გავასწოროთ და მე ვარო გარანტი იმის რომ თქვენი ხმა პოლიცაბჭოში სამდინოში იქნება გაგებული და თუ ეს ადამიანები ათეულობით ადამიანი არ შეეშვება ამ მუდმივი ხელოვნური ასე ვთქვათ კრიზისების შექმნას ეს მათ უბრალოდ ფართო ამომრჩევლისთვის, ნაცნობმოძრაობისთვის ეს აღარ იქნება აქტუალური. რატომ ისე? იმიტომ რომ 60000 ადამიანი იქნა დაკითხული მაგალითად პირველივე თვეებში, პირველივე წლებში რუსული ოცნების მოსვლიდან. ათასობით ადამიანს, 10000 ადამიანს მოუწია ემიგრაციაში წასვლა. ამ ადამიანებს ოცნების დამარცხებას ურთა არა ხელოვნურში და კრიზისში. ძალიან დიდი მადლობა. აი თქვენ ჯერ კიდევ თანაგუნდელები მწერენ რომ საკრებულოებში ჯამში ქვეყნის მასშტაბით ყავთ 509 წევრი, აქედან 100-მა უკვე მოითხოვა პარტიული ცვლილებები და მცდარი იყო 800-ის რაოდენობა, რომელიც თქვენ დაასახელეთ.
არის შენიშნა თქვენ ჯერ კიდევ თანაგუნდელებისგან. Მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა პასუხებისთვის. Ეს იყო ირაკლი ფავლენიშვილი. Ну, ამაზეც ხომ მე თალკე. Აი, ეს არის ის ინფორმაციასაც ისინი აფრცელებენ. Დიდი მადლობა ირაკლი ფავლენიშვილს უსმენთ პირდაპირ ეთერში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრს. Ამით დღეს სტუმრის ეს ნაწილი არის დასრულებული. Ჩვენ საღამოს გვექნება ინტერვიუები ბორის ჩელაყურვასთან, ის წარმოადგენს გერჩიმეთ თავისუფლებას, ასევე მოუსმენთ ირაკლი კუპრაძეს ლელოდან. Mulțumesc pentru vizionare!